Kartuli Otsnebis, Potisa Kalako Organizacijis, Tavždomarem, Irakli Kakuliam, Gas Infrastruktura, Oriatasruas, Tanat Gomagamo Utschadam, Kakulia Kalakismers, Kartuli Otsnebis, Aktivist Ebis Mimart, Setzolashi Debs Prals. Mimarta Umeriasa da Sakrebulos, Lugadaholeben Kalakisa da Mosakleobis, Interesebs, Kartuli Otsnebastan Chidils, da Nuims Gosebian, Shemot Gomis Buzebs. Bolo periodi, Horcial Deba, Kartuli Otsnebis, Cevrebze, გარკვეული ზეწოლები ამათოვიმ სამსახურში და კერძოდ ეხლა დღეს მოგმართეს შპს ინფრასტრუქტურის სამსახურიდან კოლექტივმა და გვითხრეს რომ ერის მხრიდან არის გარკვეული ზეწოლა ბოლო პერიოდში რომელსაც საბოტაჟის სახეც კი აქვს. Ქალაქის მერი დავით სარსანია ამ ფაქტს აბსურდულს უწოდებს და მსგავს შემთხვევას უარყოფს. მისი თქმით კვანტრიშვილი მერის მხრიდან მიცემულ შენიშვნას მისი სამსახურის მიმართ ზეწოლა დაფასებს. Მე გეტყვით მხოლოდ ერთს, იმას რომ ძალიან ბევრი ზარები ისმის მოქალაქეების მხრიდან არის განცხადებები შემოსული, ასევე არის მოხსენებითი ბარათი რამოდენიმე მისი ზედამხედველობის სამსახურის მიერ. Მე ვალდებული ვარ და მოვალე ვარ რომ შენიშვნა მივცე და მიუთითო ბატონ რატი კვანდრიშვილს უფრო უკეთესად და ჯერ უნდა შეასრულოს სამუშაოები და აქედან გამომდინარე შესაძლებელია ეს ამ განცხადებებს აკეთებს. Მერის განმარტებით ინფრასტრუქტურის თანამშრომლები კუთვნილ სახელფასო ანაზღაურებას უახლოეს დღეებში მიიღებენ.